ეს გამარჯობა არის ყველა ჩვენი გამარჯობა და მართლა უფრო და უფრო ახლოს ხდება ეს დიდი ჯილდო ჩვენთვის და აი ამისთვის დიდი მადლობა. იყო თუმე პირველი შემთხვევა, ეს ფერზე ამ გამოაცელი ოქრება ხალხი და ვარჩება. იმ დღიდან მართლაც მე 16 წლის ვიჩი შემოვნახე ასე პირისპირ და ვიფიქრე რომ აი მართლა კარგია რომ ჩვენ სახელმწიფოში ერთი ასეთი სულ ახალგაზრდა პატარა ვიჩი ფაქტიურად იყოს აი იმ დღის მე არ მახსოვს შემთხვევა რომ რაღაცა ძალიან ბევრი განსაცდელების წინაშე იდგა კინო ყოველთვის და დგას და არ მახსოვს შემთხვევა რომ მას შეშლოდა ზნეობრივად შეშლოდა ოსკარის ისტორიაში პირველი შემთხვევა იყო 97 წლის ჩაპარი ცერემონიალო ვიღაცას ეძინა ან რაღაც სასწაულ ცერემონიალო ესე ხავს გონიალო მას ეძინა 10 წუთი რა სინამდვილეში ამას არ ეძინა 10 წუთი იმიტომ რომ ეძინა მთელი ცერემონიის გამალობაში ესე იგი არ ეძინა მხოლოდ მან თუცა ნომინაციას აცხადა იმიტომ რომ ემზადებოდა ეგრე მავიდნენ სცენაზეო კი და რომ არ გამოვიდა საფავი ძალიან მაგად აეძინა კიდე ხუნინა ხარზე ყოლა თავი მაგრამ აი ნამდვილად გეკუთ რა ეხლა აი ხო რაღაც ჩორები და ძალიან საწუთავად გადაღლილი იყო. დავითმე და თელმა ამერიკამ ნახა ჯერ. თელმა ცოფრიო ნახა უბრალოდ. კინო ცოტა ძვირი შემოვნებაა და მოგხედეთ რა ძალიან გთხოვთ, მიხედეთ ამ ახალგაზრდას ჩვენ გერმანულს და კულტურას. ვიღვიროს და ვიღვიროს. ეხა ვიღვიროს.